ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოვიჟენის სამეცნიერო კონსულტანტი ბატონი გია სოფაძე. რა პროექტია ბატონო? ხო, ეს არის ასე ისეს ჯანმრთელობა, გარემოს დაცვა და სამართლიანობის მხარდამჭერი პროექტი არის, რომელიც გაეროს მიერ არის დაფინანსებული. მაქსიმალურად თუ მოვერიდებით კონტეინერებით გადატანა გადმოტანას კარგი იქნება, ვთქვათ, ჩავანაცვლებთ ბოთლს, ჩავანაცვლებთ ვთქვათ იქ მილები, აი ყველაზე ცუდი რა არის ეს საწრუპი მილი რა, რომელიც მერე ღეჭავ თავის თავს. კანონმდებლობა იძლევა ამის საშუალებას, რა ვქნათ? აი უნდა ვთქვა, რომ ასე თუ ისე ამ კუთხით კანონმდებლობა ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის ისიც საერთაშორისო კონვენციებიდან გამომდინარე, რომელიც გვავალებს ამის გაკეთებას, უნდა კანონმდებლობასთან ერთად მოსახლეობის ცნობიერებაც უნდა მიდიოდეს. ერთი ერთთან უნდა მიდიოდეს. და გაითვალისწინეთ ყველაფერი, რაც დღეს გირჩიათ ჩვენმა სტუმარმა, არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოვიჟენის სამეცნიერო კონსულტანტმა ბატონმა გიორგი სოფაძემ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.